ტარიელისაგან და ავთანდილისაგან ქვაბს მისვლა და ასმათის ნახვა. იტირეს და გაემართნეს ქვაბის საკეთავნი არნეს, რასაც მან დაინახვა და მაღამცა გაეხარეს, მოეგება, მოტიროდა, ცრემლან მისმა ეყრდენი ხარნეს, აკოცეს და ასატირდეს ქვა ცნობანი არჩქანეს. ასმათ თქვა, ღმერთო, რომელ არითმი კაც დაინითა, შენ ხარ სავსება ყოველთა აგროვსე მძებრ ფენითა, გაქო, ვით გაქო, რა გაქო, არსახებაოს მენითა, დიდებე შენ და არ მომკლ ამათვის შრემთა დენითა. ტარიელ ეწყოს, ჰედავ, მიცრემლი აქამ დინია, საწუს უნასლად ბატკებს რასოდენ გაგვიცინია, ძველი წესია სოფლის აროდენ მოსასმინია, ვაშენი ბრალი თვარა და სიკვდილი ჩემალხინია. სყუროდეს წყალსა ვინ დაღვრის კაცი უშმაგო ცნობილი, მე თვალთა ჩემთა მით მეყვეს რადვარც მინთავ ტობილი, უსლობა ჰკლავს, წყალისდის აროდეს არ გახმობილი, ვაც არს დავარდი ყობილი ვარ მაგალითის ყობილი. ავთანდილსა მოეგონა მის იმზე და საყვარე ვიტყვის, ჩემო ვითროგები მეუშენო სულთან თქმენი, შენ არ გახლავ მე ჩემთვის ეს სიცოცხლეა სანანელი. ითხრა მწვინე ამჭერს, ანუ რასაც ხრინტოს როგორც ცხელი, ვარდი ამას ვითი აზრებს იმზე მომშორდეს არ დავჭყნეო, ანუ ჩვენ გლახს, დაგორგების რა ჩასუნდეს, გორსა მზეო, გულო, გიჯობს გაუმაგრდე, თავის სრულად გარდიკლდეო, რუსულ მოხსნე ნახვა მისე, სულთან სრულად უნდახლეო, სული დაიდეს დადუნდეს, ორთავი ცეცხლის ძებოდა, ასმათის შეჰყვა შევიდა, მათებრ სასმელი ხსდებოდა, დაუგო ტავივე ფრესაროვნელ ყულა მიწევგებოდა, ორნივე დასხნენ უბრუნდეს, რაც ამათი ამებოდა. ადი შეიწვეს, შეიქმნა, პურობა მსგავსი ჟამისა, ნუნ უპურობა, პურობა, არ სიდიადე ჯამისა, მას შეეხვეწნეს, ჭამეო, ზალი არ ქონდა ჭამისა, დაცოხრის, ლუკვა გადყორცის, წონა ძლივ ჩანქის დრამისა. ამოა, რომ ეკაციკაც, ამოსაუბრებოდეს, მან გაუგონოს რაცა თქვას, არ ცუდად წაუხდებოდეს, ცოტად ეგრეცა დაუხსებს, ცეცხლი რაზომცა ხდებოდეს, დიდილ ხინია ჭირთა თქმა, თუ კაცსა მოუხდებოდეს. მას გამესა ერთგან იყვნეს, იგი ლომნი, იგი გმირნი, იუბნეს და გააცხადნეს, თავთავისა მათნი ჭირნი. რა გათენდა, ყვა დაიწყეს, საუბარი, სიტყვა ხშირნი, ერთმანეთსა გაუგონეს, ფიცნი პირველ დანაპირნი. ტარიელ ეტყვის, რაც უნდა, სიტყვისა თქმა მრავალისა, რასთა შენ ჩემთვის გიქმნია, ღმერთი მზღველია ვალისა. ყმა ზენარი, ზენარად, არ ნაქმარია მთვრალისა, არ დავიწყება მოყრობა, მოყრისა, წარმავალისა. ათ შემიხვეწე ნუ დამწავ, კვლავ წვითა უცხელესითა, მე რომე ცეცხლი მედების, არ ნაგზებია ყვესითა. ვერ დამშეთ, შენცა დაიწვი, სოფლის საქმისა წესითა, წადი, დაბრუნდი შეიქეც, მუნვითე შენი მზესითა. ვინ დამბადა განკურნება, ჩემ უჩანს მასცა ძნელად, ვისცა გესმით გაიგონეთ, მით გაჭრელ ვარ ხელველად, რაცა ღმართებს გონიერთა, ერთხელ ვიყავ მეცა მქნელად, აწნობათი ხელობისა, მომხდომია მით ვარ ხელად. ავთანდილ ეტყვის, რა გითხრა, პასუხი მაგათქმულისა. შენ ეს თქვი, ეგ სიტყვაო, კაცსა ბრძნად სწავლულისა, ღმერთს სამცა, ვით არ შეეძლო, ყლა განკურნება წყულისა, და იგი მზრდელი ყოვლისა, დანერგულ დათესულისა. მერცამცა ესე რა დექმნა, ეგეთნი დაებადენი, აღარ შეყანა, გავყანა სული ქმნა ცრამთა დადენი, ზის ფათერაკი მიჩნურს და გაჭვიდეთ გაიცადენი, და თქვენ ერთმანსა არ მიხვდეს მეხსუნი ამავს სადენი. ნეტა მამაცი სხვა რა არ გასულს როთა ჭირია, ჭირსა გადრეკა რათ უნდა რასა საუბრო პირია, ნუგეშის ღმერთი უქვია თუცა სოფლი ძვირია, და რაც მირთი ხარ უცრთელი, ყვადრო წვრთელი ვირია. თუ რა გესმის, გაიგონე ესე კმარის სწავლად, ჩემ სამზესა დავეთხოვა თქვენს წინაშე წამოსავლად, მოვახსენე, რადგან ჩემი შეუქმნია გული ალად, და ვერასირქებ, არ დავდგები, სხვა უბნევ, რაღა მრავლად. მათ მიბრძანა, მადლიერ ვარ, კარგად ხარ და მამაცურად, შენგან მისსა გავლენასა მე დავიჩენ სამსახურად, მისის კითხვის, წამოსრულ ვარ ამ თვალურად, არ მახმურად, და გავიწყე, რა ვუმბო, რა მოხელო, ჯაბას სრულად. მაგ საუბარსა ესე შობს, ისმინე ჩემი თხრობილი, ბნელი საქმისა ბნელია, კაცინცა იყო ცნობილი, ვერას ვერ ითვლებ, ნაყოფსა ვარის უმზეოდ ჭნობილი, და შენ ვერას ირგებ, მე ვარგებ, ძმაძმისა უნდა მძობილი.
რაცაც აქ წადეს მონიყავ მithვე წესითა მაგითა წადეს გულითა გრძნობითა წადეს ცნობითა შმაგითა მაგაქცევითა ტურფითა ანაგებითა ნაგითა დაოდენ გამაგრჯი დამახტი არ გასნეც ცხათა დაგითა ამის მეცა არაგნუყებ წელიწადსა ერთსა სხატი აღარ ვყაყრებ მოხვამდე მე ამბავთა ყოველთა მკრებსა ამაშანსა ნიშნად მოგცემ დროსა ამას რაცა იებსა დავართან ახთა გაგაგრთებს მათ მითამცა ძაღლი ყებსა ამა დროსა გარდავს ცილდე, აქა ქვაბს არ მოვიდე, თან ცოცხალი არ თურე ვარ უღონიოდ მოვკვდი კიდე, ესამისად ნიშნად კმარის, შენ თუ ჩემთვის სრამსა ჰოიდე, მაშინ გწადდეს ის ხარებდი, გწადდეს ჭმუნვა გაადიდე, აწრაც აქ კადრე ამისთვის, ნუ თუ შენ იყო მჭმუნავი, მოგშორდები და არ ვიცი თუ ცხენი დამცემს თუნავი, არ უთქმელობა არ ვარგა, არ პირუტვე ვარ მჭმუნავი, არ ვიცი ღმერთი რას მიზანს, ანუ ცამიწვენ ბრუნავი, მან უბრძანა აღარ გაწყენ, არცა სიტყვა გამეტადდეს, არ მომისმე რაზომიცა საუბარი მიდიადდეს, თუ არ მოყვეს საყვარელი შენ მას მიჰყევ რაცა სტადდეს, ბოლოდ ყოველი დამალული საქმე ცხადად გამოცხადდეს, რა დაიჯერო მაშინსა ჩემთა საქმეთა ძნელობა, ჩემთვის ყველა ისტორია გაჭრდა გაუჭრელობა, შენ რაც აგითხოვს მაგას ვიქმიჯრის რაზომც გინდა ხელობა, უშენოდ მომხვდეს რაღა ვქნა, არ დიაწყვეთა გრძელობა. საუბარი გარდაწყვეტეს, დააპირეს ესე პირი, ცხენსა შესხდეს, მოიარეს თვითონ მოკლეს ველს ნადირი, შემოიქცეს, ააწირეს, გული კულაცა ანატირი, ხვალ გაყრის აკონება მან, სხოუმატა ჭირსაჭირი, ლექსამ კითხველნო თქვენი მცათვალიც რამის სამყურელია, გულმან გლახრაკნას უგულოთ, თუ გული გულსაელია, მოშორება და მოყურსა გაყარ კაცი სამკვლელია, ვინც არ იცის არ ესმის, ესე დღე როგორ ძნელია, დილა გათენდა შესხდეს და მას ქალსა გაესალამეს, ტარიელასმა თავდანდილ თვალთა განცრამლი დალამეს, სამთა ვეღაცთა ალამი, არღამის ფერად ალამეს, მათ ლომთა მიწმე, მხეცკნილთა თავი, მხეცთავე ალამეს. ქვაბი ჩავლეს და წავიდეს, ზახილით ზემთა მდენანი, ასმათის მოთქვამს ჰელოვნო, ვისნივით მოხდნენ ენანი, ზემან დაღნა და დაღდაღნა, ცისამ ნათობნი ზენანი, ვაჭირნი ჩემნი ეზომნი, ვასი ცოცხლისათ მენანი. მათ ჟამთა მუნით წასრულთა, იგი დღეერთგან იარეს, ზღვისპის მივიდეს, მუნდადგეს, არც ხმელთა არ იარეს, არ გაიყანეს მასღამე, ყლა ცეცხლი გაიზიარეს, ერთმანერთისა შორს ყოფნა იტიდეს, იმგლოვიარეს. ტარიელს ეწვის ავთანდილ, რუ გახმას სემთა დენისა, რაც მოიშოვე შემფრიდონ, მომცემი მაგაც ხენისა, მუნით იცნობის ამბავი, ღონე მის უთისალ ხენისა, აწმე მუნ მივალ მასწავლე გზაც მათ ფიცისა შენისა. ტარიელს სიტყვით ასწავლის მხარსა ფრიდონის გზისასა, მართ გააგონა რაცოდენს შეეძლოთ ძალსა თქმისასა, აღმოსავლეთით წადიო, პირსა იარეს ზღვისასა, თუ ნახო ჩემი უამბე, კითხავს ამბავსად მისასა, თხა მოკლეს და მიითრიეს, ცეცხლის შექმნეს ზღვისა პირსა, სვეს და ჭამეს, რაცა ჭამა შეღფეროდა მათა ჭირსა, მათ ღამესა ესად იყნეს, ერთგან მიწვეს ხეთა ძირსა, გმოგმუხთალსა საწუთროსა, ზოგჯერ უხსა, ზოგჯერ ძვირსა. ცისკად ადგეს გასაყრელად, ერთმანერთსა მოეხვივნეს, მაშინ მათგან ნაუბარნი დადნეს, ვინცა მოისმინეს, თვალთა ვითა წყაროს თვალით, სემლი ველთა მოადინეს, დიდხან იდგეს შეჭდობილნი, მკერდი მკერდსა შეარყინეს, გაიყანეს ტირილითა, პირსა ხოკით, თმათა გლეჯით, ერთი აღმა, ერთი ჩაღმა, უზოდვლიდეს შამთა ეჯით, ვირე უჩნდათ ერთმანერთი, იზახდიან პირსა ბრნეჯით, იგი ნახნეს დაღრეჯილნი მზე დაიღრებს მათის ხრეჯით.